მართლაც მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მარიამი მიდის უნდა აიცრას 1 წლის რო გახდე და თავის დათუნიაც უნდა აცრას, ხო დედიკო? და უბალეში კეთი გოგოება რა არიკიროს მარიამა ხო დიდი გოგო და მაგარი გოგო როა. ხო არ უნდა იკიროდე, თუ დათუნია უნდა აცრას. შენ არა ხო დათუნია უნდა აცრას მარტო. Ну, с чем коко, да, цинне, мое пере. Дядька. Что ты мне пьешь? Что ты мне пьешь? Ара, мами, конда, да, ты не отрасти, ты тон, ара. Дай, дядя, да, да, ты не отрасти, да. Ciao Edith! Dedica, ma io chiede? No, io non dai di venire. Siamo a c'è con le parti, io non dai di venire. Dedica, Coco! Ciao! Mamma! Siamo a cingare per intesa! Дядико. А расцал я чем-то потворилась. Дядико. Сядь мне тихо. Да. როგორ მოეწა? წავიღო სახლში. გაიწიე? მართა შენ გაიწიე იქით. დედიკა. მარიამ. მარიამ. დე. დე, მოიხედე? დედიკა. Те. Те, тине да. Дядь, кордак, кто тут у меня? Несвин мусулао. Я вам помогу.
ხარდით? დედიკო. მოიქადა? დე. ჩემი კულულა გოგო ვინ არის, შოვინო? შენ ესენი მოგეწონა ხო, დედიკო? ვიშეძინება. მეგობრებო, მოვედით უკვე სახლში. მარიამი ყავდა პედიატრთან, როგორც ნახეთ, აცრაც უწევდა და პედიატრმა გვირჩია, რომ ანუ ორგანოს წევდა აცრა მხარზე და ფეხზე და გავყავით, რომ ნაკლებად ინერვიულოსო და თან რეაგირებაც უფრო ისეთი ექნება, შეიძლება სიცხე მისცეს 5 დღეში და უკვე ესეთი რეაგირება რო არ ქონდეს, უფრო მძაფრი და მკვეთრი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ორად გაგვეყო და ერთ თოში უკვე მივყვანს და მე ფეხზე აცრიან. მხარზე რა იცრა, ცოტა იტირა, აღონ ცოტა, იმიტომ რომ მე უცებ მამიკომ გაართო და გადაიტანა ყურადღება და მოკლედ რასე 7-ას და წნარად ჩაიარა დღევანდელმა დღემ. რომ მოვედი ცოტა დავალაგე მარიამის სათამაშოები მქონდა დასალაგებელი. აი ესე, კარგად დავულაგე ყველაფერი. სულყალგან მარიამს პეჩენიები ეყარა. თან ეს რბილი სათამაშოები ჩაწყობილი მქონდა და უკვე კარგად რომ დავულაგე ყველაფერი. ეს წვრილმანი რაღაცეები აქ ჩავუწე. დათუნიები რაღაცეები ამოვუწე. და მოკლედ აი ესე ლამაზად დავულაგე ქალბატონს თავისი კუთხე. ესაც დასაფენიც ამოუტრიალე. ახლა აქეთ უკვე ნახატები აქვს და უფრო გაერთობა თან ამ ხალჩს ადრეშინოდა ხოლმე, რატომღაც არ ვიცი და მიეჩვია და ახლა ამოვატრიალე, რომ ესე კარგად გაერთოს. აი ეს თოჯინა მარიამს პატარა რო იყო, აი ეს კაბა და ეს ქუდი ეფარა და ისე აქ სურათი გადაღებული და თუ მოძებნე სურათი აქ გვერდზე დაურთავ და გაჩვენებთ მარიამი როგორ გავს ამ თოჯინას და ამ თოჯინის კაბაში და ქუდში რომ არის გამოწყობილი. ძალიან სასაცილო იყო პაწუკა. აი ესე დივანიც კარგად გავწმინდე, მოკლედ იატაკი ყველაფერი კარგად მოვასუფთავე. გარეთ მინდოდა ყავის დალევა. აა ხო, მართლა ეს გამოგვიწერა ექიმა. Sensi baby, ან ნასიცხი ქონდა მარიამს და ამიტომ ეს წამალი გამოუწერა და იმედია უშველის, იმიტომ რომ ძალიან აწუხებს და ძალიან სხელა. თან ისეთი ცხელი ამინდები იყო ახლა, რომ მოკლედ მიხარია, რომ რაღაცა გამოგვიწერა და იმედია უშველის. ამაში მივეცით სადღაც 34 ლარამდე. ესეთი და იმედია გვიშველის. ესე მარიამს ძინავს თავის ოთახში. მოდი გაჩვენებთ მარიამს. ჩვენი პრინცესა. დაიძინეს ჩვენმა პრინცესამ. დღეს ძალიან კარგი გოგო იყო მარიამი, იმიტომ რომ ბევრი რო არიწირა, იმიტომ რომ მე ძალიან ნერვიულობ ხოლმე აცრის დროს, რომ წინაზე ორივე ფეხში აცრეს და ისე განვიცადე, რომ აი არის ძალიან ნერვიული, რამის ვიტირე. ყავა გავიკეთე ჩემს ჭიქაში და ვიფიქრე, რომ აივანზე დავლევ ყავას, მაგრამ გარეთ ისე წვიმს, სანამ დავალაგე სახლი, ისე გაწვიმდა, რომ ზავარავდოთ ვერ გავალ, მაგრამ ანუ ზოგადად ძალიან მიყვარს წვიმა. ისე წვიმს გარეთ, ისე წვიმს, რომ რავი, ანუ ძალიან მიყვარს წვიმა, მაგრამ რავი, მე მგონი მაინც გარეთ ვერ დავლევ ყავას. ძალიან გაწვიმდა. ან აქეთ არის მოღრუბლული მარტო. გონი ჩვენი სახლის თავზე. იგი თვითონ მოწმენდილია, ცა. მაგრამ არა უშავს სახლში დავლიოთ ყავა. ქვერას
ერთი სიწყნარია თან მარიამაც რა დაიძინა რა. მოკლედ აი ესეთი დღე გქონდა დღეს, ძალიან ნერვიულობდი აცრაზე რომ მიყავდა და ყოველთვის აცრაზე რომ მიყავს ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან წამალი, თვითონ ეს წამალი არის ძალიან მწარე ყველა აცრა ბავშვის რაც არის და თან ძალიან ტირის ხოლმე და ძალიან ნერვიულობდი და მოკლედ რახანამ ნერვიულობამაც ჩაიარა. სახეზე ნისწავისვი დამატენიანებელი და სახე მიპრიალებს. აი ესე თვალზე ლაინერი ძალიან მიყვარს ხოლმე რომ მისვია ტუშიც, მაგრამ ეს დღეები რო ძალიან ცხელა, მივხედავდი იმისა რომ წყალგამძლე არის ლაინერიც და ტუშიც, მაინც რაღაცნაირად თავისებურად რაღაცნაირად თითქოს თვალებში ჩამდის ეს სითხე და ძალიან ისე ვარ ხოლმე შეწუხებული და ამიტომ აღარ ვსვამ სახეზე არაფერს. ასეთი ცხელა მინდებში ხოლმე თქვენ რა შევით ხოლმე, ანუ ზოგადად ძალიან მიყვარს მაკიაჟი და გაპრანჭვა, მაგრამ ძალიან რო ცხელა და გაიცრო უნდა გავიდე, მირჩევნია ხოლმე რამე მიყვებავი ან რაღაც დამატენიანებელი წავისვა ხოლმე და ან ქოქოსის კრემი ხოლმე ან ეგეთი რაღაც, რომ რაღაცა ის კომფორტულად ვიგრძნე თავი ან ტუცზე წავისმევ ჩვეულებრივად ტუცსაც და ნუ მშვენივრად რაღაცა ესთი სადა მაკიაჟი გამოდის ხო. აი ესე ჩემო ლამაზებო, ყავა რა კარგია, ანუ მეორე წაუთხეს უკვე ყავას და ჯერ ხო ემოციებში ვიყავი მარიამის გამო. მერე რომ მოვედი მარიამს მივხედე, ვაჭამე, მერე ეძინებოდა ძალიან უკვე დავაძინე და მერე სახლი უცებ ძალიან სწრაფად დავალაკე, მერე ჭურჭელი დავრეცხე, გაზი გავწმინე, ჯერ მოვატვირსა სრუტე კარგად მთელი სახლი. ძალიან ისო დიდი სახლია ეხა იმ სახლთან შედარებით სადაც ვიყავით და ძალიან დიდი დრო მიაქვს ხოლმე. ა ზოგადად ეხლა აცრაზე რო ვიყავით, რის თქმა მინდოდა და ეხლა მოვიწყდებოდა. აცრაზე რო ვიყავით, უმეტესობა აცრაზე ძალიან პატარებიც და მარიამის ხელებიც ყავდათ მარტო დედებს მოყვანილი აცრაზე და ნუ მესმის რო შეიძლება ძალიან დაკავებულები არიან მამები, მაგრამ იმას ვერავინ ვერ წვის რომ გიო, აი არ ვიცი გიო რო არის, ანუ ვიცინი ვარ თხოლმე რომ მეთქი მინისტრს უფრო მეტი დრო აქვს მეთქი ვიდრე შენ, იმიტომ რომ მართლა 24 საათი მუშაობს, უშრომაშია, სულ რაღაც საქმე აქვს, სულ ტელეფონზე საუბრობს, სულ თავის კლიენტები ურეკავენ, სულ რაღაც საგვარებს, სულ რაღაცას ვიღაცას ურეკავს, ვიღაცა ურეკავს და მოკლედ სულ ესეთ გადარბენებშია, კი იცით ჩვენგან, მაგრამ მაინც მინდა რომ აღვნიშნო და მიუხედავად ამ ყველაფრისა აცრაზე და თუნდაც ორსულად რო ვიყავი და კონსულტაციებზე მე არ მახსოვს რომ გიორგი არ გამომყოლოდა, აი არ ვიცი, იმიტომ რომ ნუ კაი ხო ორსულად რო ხარ კიდე ხო ისეთი მომენტია, შეიძლება მარტოც მიხვიდე ან დაქალთხოვან რაღაცა ის გაიყოლო და მიხვიდე, მაგრამ წარმოგიდგენთ ეხა აცრა რომ დააგოცრა მარიამი, ისევ ნერვიულობდი და ისე განვიცდიდი რომ გიორგი რო იყო ძალიან ის რაღაც იმედიანად ვიყავი რომ აი არ ვიცი, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ესეთი მნიშვნელოვანი, ნუ ჩემთვის ეხა მნიშვნელოვანია მარიამის აცრა და ესეთი დეტალები ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ რომ ეს პასუხისგებლობა და ეს მნიშვნელოვანი მომენტები აუცილებლად ორივე მშობელმა უნდა გაიზიაროს და ძალიან სწორად მემაჩნია ეს, ნუ რა თქმა უნდა არის გამონაკლისი დღეები და არის რაღაცა ისეთი გარდაუვალი მომენტები, როცა შეიძლება მე ვერ გავყვე მაგალითად და გიორგი წაიყვანოს, მაგრამ ანუ ისეთი მომენტია რა, ძალიან სასიამოვნოა და სიამოვნებს ხოლმე, როცა ხედავ რომ ორივე მშობელს ყავს ხოლმე ბავშვი მოყვანილი აცრაზე ან თუნდაც კონსულტაციაზე პედიატრთან. Ну, რა ვიცი, უბრალოდ ეს ჩემი სუბიექტური აზრია და უბრალოდ მინდოდა თქვენთვის გამეზიარებინა, რომ ძალიან რაღაცა ისე მხნეთ ვიყავი გიორგიც რა იყო და თან რო აიცრა მარიამ და ტირილი რო დაიწყო, უცებ გიორგი მისე გაართო, ისე გაართო აქეთიქით და დაატარებდა და მერე თვითონ მე მივიდეოდი და რაღაცა ისე გავართეთ ლიფტი, ანუ სანამ რო გამოვედით ამ აცრის ოთახიდან და ლიფტთან სანამ ლიფტი ამოვიდა მესამე სართულზე, ანუ გახარჩ კესტერებული ვიყურებდა გიორგი დარბოდა ბავშვზე და რაღაცა თვითონ მე გავეკიდე და ისე მოვიდა მარიამი ხაციე და იწამებს და
ისე გამიხარდა, ისე იცინა და საერთოდ აღარ ახსოვდა და აცრა და მოკლედ ანუ ამის თქმა მინდა რომ ისე მომენტალურად გამოვიყვანეთ ამ რაღაცა ისეთი ჯერ შეეშინდა ხო ნემსი რომ გაუკეთეს მე რა ეს მწარე წამალი და რაღაცა ესეთი ამბები იყო დღეს მას ჩემო ლამაზებო თქვა როგორი დღე გქონდათ შეძლებს და გვერდით მომიყევით კომენტარებში ყველა კომენტარს კითხულობ ხოლმე და ძალიან ძალიან მიხარი ხარ ძალიან ძალიან დიდი მადლობა ხო მართლა თქვენც არ მithქვამს და არ ვიცი რატო გამომრჩა ანუ დეიდა გავხდი მესამედ იცით ვინც ჩემი გამომწერები ხართ რომ ჩემი და უკვე მესამეზე იყო ფეხბურთით და გვეყოლა გოგო ლილე პატარა პრინცესა და უზომოდ ბედნიერი ვარ იმიტომ რომ ორი ბიჭი ყავს ჩემდას და მესამე გვინდოდა რა ხო რო გავიგეთ რომ ჩემი და ფეხბურთით იყო ყოველას გვინდოდა რომ ორი ბიჭის მერე გოგო გოგო და მართლა გოგო რო იყო და ახლა დაიბადა აი არ ვიცი ისეთი ბედნიერი ვარ თან მარიამზე მარიამი ერთი წლით დიდი იქნება რო გაიზრდებიან ან დებივით იქნება იმიტომ რომ ასაკეთებს თავში ეტყობათ და რაღაც ძალიან მიხარია თან ეს ლილეც მარიამისავით მაისში დაიბადა და მოკლედ ისე მიხარია ეს გახარებული ვარ რომ აი ძალიან მიყვარს რა მოკლედ საკუთარი შვილისგან ვერ ვასხავებ ჩემს შვილებს და ზომოთ მიყვარს და აი არის ძალიან ძალიან ბედნიერი ვარ მართლა და ძალიან გახარებული ვარ და ეს სიხარული თქვენს გაგიზიარეთ ძალიან ისეთ კარგან წყობაზე ვარ რო მარიამაც ესე დღეს კარგად ჩაიარა ყველაფერმა სახლიც დაალაგებული რო ამით უმეტეს კარგან წყობაზე ვარ აი ესე მოიცალე თქვენთან საჭოროთ ძალიან მინდა ხოლმე რომ ლაივშიც გავიდე ამით თქვენ რა ადრის ხართ მაგრამ აქ ეხლა ის მაგ თისული იმიტომ ინტერნეტი მაგ ტელეფონში ჩართული და ისე ჭედავს ხალხო, აი არ ვიცი. გიორგის რო აქ ხოლმე ჩართული ტელეფონში, გიორგისთან არ ჭედავს. აქ ჩემთან რა ემართება, ვერ ვიგებ, ანუ. მართლა ვერ ვიგებ რა. აქ ეს გზაც ხო ახლა დაიგო, ეს ამ თელგუჩაზეს უახალია შენებული ბინებია და მოკლედ მე მგონი მალე შემოვა ინტერნეტი. არ ვიცი, ჯერჯერობით განაცხადია, მე მგონი დაწერილი და ვერ არ გვაქვს და მოკლედ ძალიან დავიტანჯე რა ესე. ვიდეოც ძალიან დიდხანს იტვირთება ხოლმე და რაღაც უყურება რომ მინდა ხოლმე ან ვლოგების ან რაღაცეების ვიცით რომ ძალიან ბევრ ვლოგერს უყურებ თვალსადევნებ და ძალიან ისე ვარ რა ქვია ერთობი მეშლება ხოლმე რაღაცა რომ ეს ინტერნეტი რომ ჭედავს აი ვიდეოს უყურების სურვილი საერთოდ მეკარგება ხოლმე დარწმუნებული ვარ თქვენც ეგრე ხართ ეს ჭიქა ვიყიდე ცოტა ხნის წინ მგონი კარფორში ვიყიდე არა ნიკორაში ვიყიდე კარფურში კი არა და ძალიან მეგონა არაპრაქტიკული. ანუ ეს ჭიქები ზოგადად ანუ პლასმასია შეიძლება ანუ ეს ჯერადი არ არის, მაგრამ ანუ ვიყიდე ეს ჭიქები იმისთვის, აი სადმე რომ მიდივართ ხოლმე ან კახეთში ან სადმე ყავის დალევათილი თუ ვერ ვასრებ ხოლმე ან რაღაცა ვუცებ, გაიკეთებ და წავიღებ ამით, მაგრამ რატომ გქონდა სახში ძალიან პრაქტიკული ყოფილი. მე მეგონა რომ აი ზოგადად რო ვყიდულობ ხოლმე გზაში ყავას აი აქედან გადმოდის ხოლმე ამას ხსნი ხოლმე და ისევ სვავ და ეს რაღაცა ძალიან პრაქტიკული არ გადმოდის. აი ესე მშვენი ვარ დაილევა. ძალიან რაღაცა ძალიან გემრიელა ხო. მე შამში დავლევ ხოლმე ყავას. და სხვანაირებიც მაქვს რაღაც დავაწყედ ერთი მე მოვწებნა. ბევრ პოზიტივს გიგზავნით. მომიყევით დღევანდელი თქვენი ამბები, აუცილებლად წავიკითხავ, იმიტომ რომ დღეს მცალია. სახლი უკვე დალაგებულია და ბევრი დრო მაქვს. და ამიტომ მომიყევით თქვენი ამბები კომენტარში. რამდენიმე გამომწერი მყავს, ვინც რაღაც თავის ამბებს მიყვება ხოლმე და ძალიან ბევრი რამ მოვიცი. შეძლებს და გვარად ინსტაგრამზე ყოველას გადევნებს თვალს, ვინც ჩემი გამომწერები ხართ და ანუ ეს გამომწერები ცოტა ისე რაღაცნაირად არ მომწონს, ჩემი მეგობრები ხართ. იმიტომ რომ თქვენც მე მეგობრებით და ვინც ვისაც არ დაგიმანდები ვართ ინსტაგრამზე, აუცილებლად გამოყავით ინსტაგრამზე, თიკაც ვი მეგობრებად, იმიტომ რომ მეც უნდა გადევნოთ თვალი აუცილებლად. თუ მოგეწონათ დღევანდელი ჩვენი ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, მადლობა რომ იყურეთ, ძალიან ძალიან მიყვარხართ. პოზიტიურ დღეს გისურვებ, პოზიტიურ საღამოს გისურვებ და ალბათ თქვენიც შემდეგ ვიდეომდე. Try a bit.